ჩემი სტუმარი მშვიდი, გაწონასწორებული, სანდო, საიმედო, პროფესიონალი და შრომის მოყვარე ადამიანია. პროფესიული ნიშნით მაღალი რანგის ჟურნალისტია. თავისი ნიშა აქვს თავისი თხრობის განსაკუთრებული მანერით. მარიკა ბაკურაძე, სხვა რაკურსით. მარიკა, მოგესალმები, ჩემო კარგო, კეთილი იყოს შენი ფეხი ჩემს ახალ სტუდიაში. მარჯვენა ფეხით შემოვედი. როგორ ხარ? კარგად, არ ამიშავს, ცოტა ხმა და ვირუსების სეზონი, მაგრამ არა უშავს. ყველამ გავიარეთ. კი, არა უშავს. მარიკა, აი ეს მარიკა, აი ეს ბავშვი პატარა, როგორი იყო, გაავს? ანუ როგორ ემზადებოდა ის ბავშვი ამ მარიკამდე? ეხა უკვე ასაკთან ერთად ნაოჭები კი ემატება და ეს არ მომწონს, მაგრამ რაც მომწონს, თამამად რო ვთქვა, ეს უნდოდა იმ ბავშვს ყოველთვის, რომ აი ეს ეკეთებინა, რასაც ყოველდღე ვაკეთებ. უნდოდა? ხაზის რადიო რო არსებობდა. ხო. იმ რადიოს ვუსმენდი, ვიწერდი ინფორმაციას, საცოდავებია ჩემს დავაჯენდი, დავუჯდებოდი წინ და ვუკითხავდი ამბებს და მეათეთ, მეასად ვასმენინებდი და აი სულ მინდოდა რომ ამბავი მომეყოლა. და აგერ უკვე რა ვიცი 25 წელია მაგას. უყვები ამბებს. 25 წელია და ერთი დღე არ ყოფილა რომ მომბეზრდეს. აი ერთი დღე ხო შეიძლება. მე და ნინო ჯაჯანიძე ვიყავით კურსელები. ჩემი შვილის კურსი. თქვენი შვილის არ ვიცოდი. არ იცოდი? არა. რას მეუბნები? მართლა არ ვიცოდი. მე და ნინო კურსელები ვარ. დედა რა აბა, მითხარი? მომიკითხე ნინო. აუცილებლად. სად გამოჩდი პირველად? აი ეს პირველი გულისცემა. და როგორ მახსოვს? ისე მახსოვს რომ რაღაც თეთრი შარფი მეკეთა, ასე იყო ჩამოწოლი და მეგონა რომ აი ეს გამოჩნდებოდა, გული ისევ ნერვიულობდი. ასე მეგონა რომ ვრთხოდა ეს გული და პირდაპირ ჩართვა თან ჩანაწერი კი არ არის. დილის გადაცემაში მუშაობ მე-9 არხზე და ყარამან ქუთათელაძესთან ერთად მაქვს ჩართვა ავტორი აკადემიის რექტორი კი ბატონო და ოღონდ მისის სახელოსნოდან მქონდა ჩართვა რაღაც საინტერესო კოლექციაზე საუბრობდით იქ ძველის დანევიჩები გავიხსენეთ რაღაცები და ეს ადამიანი კი ლაპარაკობს, მაგრამ მე აქ არა ვარ. აი გული მიმდის და ვფიქრობ რომ ოღონდ ეს დამთავრდეს ახლა, აი ეს დამთავრდეს და ეგ წვილი მესმის ყურებში. მაგრამ იცი რა არის ახლა მართლა 25 წელი ხო გავიდა. ეს მომენტი იმ მასშტაბით არა, მაგრამ ყოველ დღე მაინც არის რა, რომ აი რო დაიწყება ქუდი და წუთს რო დაიძახებს ჩვენ რეჟისორი ოთო თუ გიო და მიდი რო დაგიძახებენ, აი ეს მიდი არის მაინც თურმე. აი წამი ხო? ხო, აი ეს წამი, რომ აი გამარჯობა რა უნდა თქვა. როგორც ვხედავ და არა მარტო მე, შენი ოცნება ახდა. კი, ჩემი ოცნება ახდა. იცი რა? სამჯერ დავაკაკუნა მუშაობს. მარიკა, ნახე, ძალიან ქარტეხილიანი ცხოვრება გაიარე. ხო. როგორ მოხვედი? ესე გზა და გზა ყოველთვის ჩდებოდა ვიღაც. მაგრამ ეს ვიღაც ცუდი სიტყვა ამ ადამიანებისთვის და დავასახელებ ვინც არიან. ყოველთვის იყო რაღაცა თვალი, ვინც ხედავდა და აფასებდა ამ საქმეს. თუნდაც უამრავი წლის წინ ჩვენი ძვირფასი სოფო ნიკოლაიშვილი, რომელიც დღემდე ჩემი პროდიუსერია. საერთოდ არ ვიცნობდი, ხო? რამდენი ჩხუბი და რამდენი ბრძოლა ჩვენ გაგვივლია, მაგრამ აი სულ ხედავდა, რომ ეს შენ შეგიძლია, სულ იყო ჩემი მხარდამჭერი და ასეთი მომენტები მქონია, მართლა მქონია. რაღაც წლების განმავლობაში ეს იყო ირაკლი იმნაიშვილი, რომელიც ჩემი მეგობარიც არის, მაგრამ სანამ მეგობრობა იყო, მან რაღაც თქვათ რესურსი დაინახა ჩემთვის და ამისთვის ძალიან დიდი მადლობელი ვარ. შორენა შავერდაშვილი, ჩვენი მაკა ლომიძე, რომელიც მიუხედავად ამ გიჟური რეჟიმისა, ხო, რაშიც ვართ, აი სულ ახერხებს, რომ მაგალითად ეხა ცოტა ხნის წინ ბერლინში ვარ და მოეწონა რეპორტაჟი და ერთი სიტყვით მაინც გაგამხნევებს და მიკრძალავს რომ ვაქებ ხოლმე. ხო და აი ადამიანებს, ვისაც ამის საშუალება აქვს და შენ ხარ გამონაკლისი შემთხვევა კოლეგიალურობის, მხარში დგომის და ამ გამხნევების კუთხით, რომ კარგის თქმა შეგიძლია. აი ასეთი პატრონები სულ ჩდებოდნენ ამ წლების განმავლობაში, მაგრამ ის რომ ვინმეს იმედად მე რამე გამეკეთებინოს, აი ვერავის ვერ დაასახელებ. აი 40 წლის ვარ, აპრილში გავხდები 16 წელს გავხდები 41. საერთოდ არ მეტყობა, ხო? დედაჩემი და მამაჩემი გაშურებული იყვნენ და ესე მამის გოგო და განებივრებული არა. ბიძა არა. ვიღაც გავლენიანი ოჯახის წევრი და პიანისტი დედის ერთი გადასარევი ქალის გაზრდილი უბრალოდ შრომის მოყვარე ადამიანი. დედის გავლენა მუსიკაში. კიდევ კარგი, მადლობელი.
ხო არის რომ დედა მადლობა რომ გამსარდე და გამაჭი ყველაფრისთვის, მაგრამ აი მუსიკა რომ ასწავლე, ეს არის აი არ ვიცი რა. ეს არის რადონეზე იცი? მე დამთავრებული მაქვს მუსიკალური მართლა? აწლები, 12 წელი. თუ გაქვს ესეთი მომენტი, ან სამსახურიდან, ან პირადი, ან რაღაცა, რომ აი რაღაცა მიხვედი და შლეგად ახადე ინსტრუმენტს თავი და დაჯექი და დაუკარე. გაქვს ხოლმე ეს? მინდა, სულ მინდა. ესე არ მქონი, იმიტომ რომ მერიდება რაღაცნაირად არ ვარ. მივხვდეთ რომ ესე ეთერში და ვლაპარაკობ რაღაც ისეთი მორიდებული ტიპი ვარ ზოგადად, რომ არანაირად არ მიყვარს ხალხში რაღაც აქტიურობა და გამოჩენა და მით უმეტეს ახლა გადავხსნა და ხო, მაგრამ შენთვის მარტო ჩუმად. ჩემთვის სახში კი. მომინდება და ღამის 12 საათზე რაღაც ნოტებს გადმოვიღებ და ამას ავაწყობ და უკრავ, გავარჩევ ნოტებს და დედაჩემი დღემდე არ მაპატიებს, დავბერდი ხალი და სადღაც ოთახში თუა და ერთი ციცი თუ შემეშალა და რაღაცა შემეშალა ერთი ნოტი, მან ესე არ უნდა ყოფილიყო, მე მგონი აბა ჩაიხედე. ხედავ. ეს დაუნდობლად. დღემდე არ მპატიობს რაღაცებს. ნახე, გარედან წარმატებული, გადასარევი გარეგნობა, 7. მე კი ვთქვი, როცა გახასიათებდი, რომ არასოდეს არ ვიცით, როდის დარდობ და როდის ხარ სევდიანი. ძალიან წარმატებული ხარ. სოთეშორს ერთ საინტერესო რაღაცას გეტყვი. მითხარი? დაახლოებით რამდენიმე თვის წინ კახეთის გზაზე მოვდივარ და ბადიაური რო არის სოფელი მოგიხსენება იქ უნდა გაჩერდე რომ იქ შოთისპური და ყველი თუ არ იყიდე და იქ ასევე იყიდება კამეჩის მაწონი რომელიც დედაჩემს უყვარს გიждდება ყოველთვის ვაჩერებ და ვყიდულობ ესე აჯაჯულად სახლურად კაპიშონით ჰუდი რაღაც მაცვია და ვყიდულობ უცებ ვიღაც კაცმა დამძახა რომ ქალბატონო მარიკაო თქვენთან ფოტოს გადაღება თუ შეიძლება კარგი თქო და ახლა ესე დავდექით და აქეთ დადგა ეს მამაკაცი და ვიღებთ ფოტოს ახლა ვხვდები რომ ახლოს მოიწევს ეს კაცი ვერ მივხვდი რა ხდება გესმის ანუ სადღაც უკვე აქ არის სახე რა ძალიან დაირღო ეს სივრცე პირადი და ვფიქრობ რომ რა უნდა მოხდეს ნეტა და უცებ აი ყურში ძალიან ჩუმად მაგრამ ისე გამოკვეთილად მეუნება ქალბატონო მარიკა იქ კომენტარებს რასაც გიწერეთ თქვენ ყურადღება არ მიაქციოთ დედა კია იცი რა დამემართა აი ძალიან იმოქმედა ესე იგი მივხვდი რომ ერთი რიგითი გადასარევი ადამიანი როგორ გამოხატავს და თურმე როგორ აქცევს ყურადღებას ამ ყველაფერს და აი თავის იმ ერთი სიტყვით ისეთი ძალა მომცა. აი ხო ტირილობებს დავიწყე. ისეთი ძალა მომცა, აი ვერ გეტყვი უბრალოდ რა. მარიკა და თავგადასავლები. თავგადასავლები და ფათერაკები უკავშირდება ჩემს მოგზაურობას. ბოლო 3 წელია განსაკუთრებით ვცდილობ რომ რაღაცნაირად ეს მთელი წელი რო არის ეს ქაოსი, ამდენი საქმე და დაძაბულობა, როგორც კი დადგება ხოლმე ჩვენი შვებულების პერიოდი, მოვიკიდებ ერთ ხურჯინს, პირდაპირ ნიშნობთ ერთ ზურგჩანთას და შორს სადმე მივდივარ მარტო. ევროპაში ძალიან ხშირია ტრანსპორტის გაფიცვა და ჩავრჩი იტალია საფრანგეთის საზღვარზე, ქალაქს ქვია ვენტიმილია, საკარგი საკურორტო ქალაქია, მაგრამ ღამის 12-დან დილის 5-მდე დავრჩი. და არის ძალიან კრიმინოგენული ვითარება სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს მიგრაციის პრობლემა რაც არის და აღმოსავლეთის ქვეყნებიდან გადმოსული ხალხი და მოგეთ ქუჩაში მარტო ვერ გაჩერდება. სასტუმრო ყველაფერი სავსეა და სასტუმროს კაც თხოვე რომ უბრალოდ ფოიეში შესასვლელში დამაჯინე, მარტო ვიჯდები ხმას არაო, შენ რო შეკიშვო, მე ისინიც მომთხოვე რომ ვინც ქუჩაში არიან და შენ ჯერმე შარისთავი არ ამაკო და წელჩანთა მეკეთა. და ასე მოვიფიქრე, რომ ეს წელჩანთა რო არის, ქურთუკი გარედან შევიკარი. ეს მუცელი ხო გამოვიდა ასე წინ და ვიფიქრე, რომ ნუ თუ ვიღაცა დამეტაკება, რაღაცა ორსული მაინც ვარ და იქნება ელემენტარული სენტიმენტები, რაღაცა გადავრჩეთქო და მაქედან დაიწყო მე რომ არის თუ არა ორსულად მარიკა ბაკურაძე. დღემდე Google-ში იძებნება. არა და ეს იყო ჩემი ერთ-ერთი ხრიკი, რომ თუ სადღაც იჭედებით, ესეც რაღაცა ცოტა თავდაცვის მექანიზმია გამოიყენეთ თქო და. როგორი დედა ხარ? ხანდახან ბევრჯერ მიჩხუბია კიდეც, ვცდილობ რომ ვიყო ძალიან სამართლიანი და ვიყო გულწრფელი მათთან. იმიტომ რომ შენ თუ შულებისგან ითხოვ გულწრფელობას და ისეთ ასაკში არიან ეხლა რომ ვიცოდე ხო რა ხდება მათ ცხოვრებაში, რამე საფრთხე და საშიში ხო არ არის და რაღაცა. ამიტომ მეც აი თითქმის არ არსებობს რამე ისეთი რაც არ გავუზიარო. ჩემ შვილებს რაღაცაზე რაზე გული მწყდება, რაზე განვიცდი რამეს, რატოც უთხასიათზე ვარ, ვინ მაწყენინა. მე ამას ვყვები, ანუ სახლში ვართ 4 ადამიანი, დედაჩემი, მე და ჩემი გოგოები, ხო? ხა ამ 4 ადამიანთან
თუ ჰარმონია ვერ მოახერხებთ აუდიტორიასთან რანაირად უნდა იყო გულწრფელი, ხო? მარიკამ მე გნახე დედასთან ერთად ანრი ჯოხაძის კონცერტზე. ხო, იქ შევხვდით კი. დედა არის უსინათლო. მას დაუდგინდა დაავადება სახელწოდებით გლაუკომა. უბრალოდ მივიდა სათვალის გამოსაცვლელად ოპტიკაში, რომ ნომერი შეემოწმუნეთ, რომ სათვალი რაღაც აღარ აკმაყოფილებდა კითხვაზე. და იქ უთხრა ჩვეულებრივმა ოპტიკის თანამშრომელმა, რომ ქალბატონო აქ რაღაც ცოტა სხვა ხდებოდა და ჯობსო რომ ექიმთან წახვიდეთ. ბავშვის ასაკით ვითვლი, რომ დაახლოებით ეს არის 17 წლის წინანდელიან. დაუდგინდა გლაუკომა და ეს აღმოჩნდა ძალიან მძიმე და ვერაგული დაავადება. ძალიან მძიმე იყო ის ერთი დღე. იდეაში რამდენი წელი რომ ადამიანს ნელ-ნელა თვალში აკლდება სინათლე, ხო, ეგუები რომ ეს რაღაც მომენტში მოხდება, ხო, თვითონაც და ჩვენც ოჯახის წევრები, მაგრამ აი მომენტი იყო რომ ყველა სახლში ვართ, მეც ბავშვებიც, დედჩემიც და სახლში ესე ოთახებს შორის გამავალი ბოძი გვაქვს. დაეტაკა ამ ბოძს. არავინ არ ველოდით ამას რომ რატო და რა მოხდა თქო ვეკითხები და მეორე დღეაო ვეღარ ხედავ. რა მითხარი? ვაიმე, აი გია დედას გეფიცები. აი ეს იყო შემთხვევა, როდესაც არ ვიცოდი უბრალოდ რა უნდა გამეკეთებინა და ეგეთი უსუსურობის განცდა. არ გითხრა? და მეორე დღეო რატო არ ამბობდი მეთქი? რატო არ თქვი რომ გუშინ იყო გუშინწინ როდის ხო რა ძალიან ისეთი ტიპი რაღაცა მორიდებული არ უნდა რომ თავს მოგახვიოს თავის ისინი, მაგრამ ასეთი ამბავი რომ ხდება. ვიღაცა გადაგჭამდა თავს, ხო და აი გავიყინეთ ადგილზე მე და ბავშვები. ვიცი რომ თან ამას ვერაფერს უშევ და როგონი ადამიანი რომ რაღაცას წარმოადგენა სიამთვეში არაფერს არ წარმოადგენ, ვერაფერს ვერ შეცვლე, გარდა იმისა რომ უნდა შეეგო. აქეთ გვართავს ყველას, დაკარგულ ნივთებს პოულობს სახში, ისე მიეწყო თან ცხოვრება რომ ადამიანმა ხო ხდები უნდა იცოდეს რომ ის არის მნიშვნელოვანი და საჭირო და საჭირო არის კი არა, ეგო არ იყოს დავიქცეოდი და დავიშლებოდით ყველანი, იმიტომ რომ მაგის ორგანიზებას ძედას ყველაფერი. ახლა რო გავალ გადაცემიდან დაურეკავ და უნდა ვკითხო რა ვიყიდო, იმიტომ რომ მე არ ვიცი სახში რა უნდა ვიყიდო. პროდუქტი ელემენტარულად. იქ სტუდენტები урეკავენ და ეკითხებიან, აბა რა დაუკრა, რა ჯობია, იქ მოსწავლემოთ, ასე ვარ ჩამოკიდებული. თვითონ აღარ. აი ერთი ეგ გამოაკლდა ამ იმას, რომ რაც თვალში ვეღარ ხედავს, პირადად თვითონ აღარ უკრავს. ანუ ინსტრუმენტთან აღარ ახავს დამშტარი. არა და იდეაში, როდესაც უკრავ იქ საერთოდ არ ჭირდება, რა თქმა უნდა. და არის ხალხი, რომელიც საერთოდ ბავშვებიდან უსინათლოა და პიანისტები, მაგრამ აი ეს რაღაც ხო, აი ეს ერთადერთი მომენტია, რაც გაჩერდა მის ცხოვრებაში, თორე სხვა რაღაცეები პირიქით. ქალბატონო ნუნუ. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ყავთ არაჩვეულებრივი შვილი და მინდა იცოდეთ. კი, ხედავთ ადამიანები აი ეს. მაგრამ ადამიანი არ უნდა იყოს გულით უსინათლო. გაიხარეთ და დიდხანს იყავთ. მე არასოდეს შენთვის არ მიკითხავს და მაინტერესებს აი ესე გახსნილად. მოდი აბა ჯანსაღად შემიფასე, მითხარი ჩემს გადაცემაზე რას ფიქრობ. რეიტინგებს რო ჩახედო, რითი იწყება გია ჯაჯანიძე და სულ ყველაფერი დანარჩენი. ჯერ ხო ისე იწყება, რომ იმედი და ყველაფერი დანარჩენი ხა ეს ხო ფაქტია. მაგრამ თვითონ იმედში ხო რა ხდება? ამდენი წელი რო გადაცემა გაქვს. მე მეორე. პიროვნულად შენი ამბიდან გამოვიდე, სანამ გადაცემაზე გადავალ. ძალიან უჭირთ ადამიანებს კარგის თქმა. ამას მე მივხვდი. ერთადერთი ადგილი, აი ფესტივალებზე რო დავდივარ, იქ არის ჯერ კიდე ეს კულტურა შენარჩუნებული, რომ ძალიან გამოცდილი ჟურნალისტი პრესკონფერენციის მერე გეტყვის, რომ აი მე შენი შეკითხვა მომეწონა. და ეს ისე აქაური გარემოდან ისე მიკვირს, რომ აი როგორ დარჩა კიდე ეს კულტურა, რომ რაც არ უნდა კონკურენტები ვიყოთ. ორივეს ხელი გქონდა აწეული ხო და გვინდოდა შეკითხვა და თქვათ მე გამიმართლა და მე ის მაინც გეტყვის, რომ შენი და ეს ჩვენთან აღარ არის აი ამ დაძაბულობაში. სად არის? გია ჯაჯანიძესთან. დიდი მადლობა. მართლა ეგრეა. ერთ პატარა ამბავს მოგიყვები. ძალიან მოკლედ, კანადა-ამერიკის საზღვარზე ვარ. მოვიდა ახალგაზრდა კაც ბიჭა, მოვიდა მითხრა, რომ ქართველები ხართო და მე ვთხარი კი მეთქი. მაიკლ ვილი, რომელსაც ყოლია ქართველი ძიძა. აი ესეთი თასი იყო, აი ამ თასში იყო მარგალიტის მძივები, იქ სათითაოდ შეგიძლია იყიდო, რამდენი ცალი გინდა. აი ესე აიღო ეს მარგალიტის მძივი, ესე რომ მომაწოდა, მეც ხელი გაუწოდე.
მომაწოდეს პარკი ჩავყარე ამ პარკში ავაცვი ეს მძივი არ გამაგიჟე. და მოგიტანე საჩუქრად. კარგი კი. აი, ზედა რას მეუბნე? მოდი მე უნდა გაგიკეთო. კარგი. ფილმებში როა, ხო, ფილმებში. აქ მუსიკა უნდა დავადოთ რომანტიკული. მე რა ლამაზია დათვალიერება. აი ეს. ზედა ულამაზესი. მადლიანი ხელით ხო გამიკეთე? ძალიან წარმატებას გისურვებ და დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ ჩემი სტუმარი უღრმესი მადლობა პირიქით. მოკლედ ძალიან მოკლედ გეტყვით მე გახლდით ამერიკაში, კერძოდ ლას-ვეგასში და იქ გავიცანი ერთი ძალიან საინტერესო გოგო. ყველაზე დიდი სიხარული რაც განვიცადე ეს არის რომ ეს ემიგრანტი გოგო აპირებდა საქართველოში დაბრუნებას და ის დაბრუნდა. მაკა ნიპარიშვილი, მაკა მოგესალმები და მოდი მოუყვეთ მაყურებელს როგორ ცხოვრობდი, სად ცხოვრობდი, რატომ ცხოვრობდი, როგორ წახვედი აქედან. მოგიყვებით ჩემს ამერიკულ თავგადასავალს, რომელიც საქართველოსდან დაიწყო. პირველად წავედი 10 წლის წინ დაახლოებით. პირველი შვილი გავაჩინე 2015 წელს ამერიკაში და პირველი გასვლა იყო ეს, მაგრამ ეს იყო ისეთი საცდელი. ანუ გაჭირვების გამო არ წასულხარ. არა, აქ ძალიან კარგ სამსახურში ვმუშაობდი, იურისტი ვარ და საკმაოდ კარგ სამსახურებში ვმუშაობდი, აქაც ფინანსის სამინისტროს იურისტი ვიყავი, საბაჟო შემოსავლების სამსახური ჩემს პერიოდში შეიქმნა და ეგ გარემოება რომ მე ვთქვათ მჭირდა და იმიტომ წავედი არ ყოფილა ნამდვილად. აი უბრალოდ მინდოდა რომ წავსულიყავი რა. სულ მქონდა ხელის შეშლა დედაჩემისგან. ამ დროს შიში არ ქონდა რომ მიდიოდი და სად მიდიხარ? თან ორსული. არ არის შიში უნდა მქონოდა. შიში არ მქონია რა, არაფრის. აბსოლუტურად ლეგალურად მივდიოდი. შენი ყველაზე დიდი თავგადასავალი თან ისეთი მსუყე რა იყო? მე მყავს რამდენიმე მეგობარი ამერიკაში, რომელთანაც მე არ ვიცი ის გარემოებები, რომ ამბობენ, რომ საბედნიეროდ მე არ მოვხედრი ვარ ისეთ გარემოში, სადაც ვიღაცას მტრობს, არ უყვართ, რაღაცებს არ ვიცი, საშინელებებს რომ ყვებიან. მადლობა ღმერთს, მე არ მქონია ესეთი ფაქტები. მყავს რამდენიმე ადამიანი, მირეკავს ერთ-ერთი ერთ დღეს და მეუბნება მიშველე, შემცვალე, დამეხმარე, რაღაცა кейსი არის მანჰეტენზე, პერსონალ ასისტენტი ჭირდებათ და მოდი. რომ მივედი, საერთოდ არ ვიცოდი ვისთან მივედი სამწუხაროდ. მივედი, შევედი, მითხრეს რომ შენ გექნება 8 საათიან, რამდენიმე დამხმარე ყავდა, ხელი ქონდა მოტეხილი და სჭირდებოდა როგორც მითხრეს ამერიკულად ქავერი. არ ვიცი, ვერც მივხვდი რისგან უნდა დაგვეცვა, დაგვეფარა რაღაც. ეს რამდენიმე 4 ადამიანი ვეხმარებოდით, მე მომიწია საღამოს 8-ზე მისვლა. აღმოჩნდა რომ იყო ქალბატონი ბრენდა ვაკარო, მაიკლ დუგლასის ყოფილი ცოლი და საერთოდ ძალიან გაუკვირდა რომ არ ვიცოდი ვინ იყო რა. არ იცოდი? არც გაგიგია, სახეზეც ვერ იცოდი. არც სერიალიდან მახსოვს არაფერი და მეკითხება რომ არ მიცნობო და არა მეთქი მე უთხარი. რატო არ მიცნობო? არ ვიცი მე უთხარი. მაგრამ მოდიან ძალიან ცნობილი ადამიანები მოდიან და რაც თავარია მოდის საღამოს სპეციალური ბრონირებული მანქანა ვარ ტრამპ თაუერში ცენტრალ პარკის წინ. მოკლედ მითხრეს რომ ეხლა შენ გაყვები ნიუ-ჯერსიში ბრენდას. ნუ ჩავაცვით სპეციალურ საცავში იყო სამკაულები ის დაწერილი იყო ყველაფერი რაც უნდა გაგვეკეთებინა ეს ზუსტად ისეთი ის არის ეშმაკი ატარებს პრადას ხო იცით თავისებურები არიან ძალიან იქ ამოიღო რაღაცა წიგნი რაღაცას მეცადინეოს მეძახის მომეხმარე თურმე ფილმს იღებენ ჯერსიში ქალბატონი კიდევ სუზან სარანდონთან ერთად წავედით ჯერსიში დაგვხვდნენ ესე დაგვემაგრეს მოკლედ ფილმის ჩაწერაზე მოხდით იტალიურ ფილმს იღებდნენ ნონ ესე ერქვა ბებო შეიძლება იტალიურად ესე ნიშნავს შეიძლება გამოსულიც არის
რა თქმა უნდა, ეგეც არ მინახავს. ერთი საღამო გადაღებიდან მოვედით, დავსხედით როლს მეცადინეობს და შემოვიდა ორი მამაკაცი. და იძახის მოდიო. ეხლა მითხარიო, რომ ამათ მაინც იცნობო. არ ვიცნობ მეთქი მე უცხარი. ვიდი ხვდეთ. ცნობილი ერთი რა თქმა უნდა სახელი ეხლა არ მახსოვს და ერთმა მაიძულა რომ მისი გამომწერი ყოფილიყავი Facebook-ზე ჯიმი ფალონი ესეთი ტელეწამყვანი არის რაღაც შოუ მიყავს და მომაძებნინა Facebook-ზე და გამომიწერეო მითხრა როგორ არ მიცნობ არ გიცნობთ მე ვთხარი მე ვიცნობ მეთქი მარტო ერთ ცნობილ ტელეწამყვანს თქო მარტო ვის იცნობ მე ვიცნობ გია ჯაჯანიძეს მეთქი თქვენ იცნობთ გია ჯაჯანიძეს ჯაჯოს იცნობთ მე ვთქვა არა მეორე დღე მორჩა ჩემი საათები წამოვედი მეორე დღეს ნათია მირეკავს ძინავს ღამე მაქვს გათენებული ძლივს ნათია ვინც წამიყვანა ჩემი მეგობარია ნიპარიშვილი რა გააკეთე მე მეუბნეო ბრენდა დილიდან მეუბნეო მოძებნეთის წამყვანი მაკავისაც იცნობს მაჩვენეთ Facebook-ზე ვინ უთხარიო ჯაჯო მოუძებნეთ მე უთხარი ბატონი გია ჯაჯაინძე და ანახეთ მეთქი მე ვიცნობ მარტო მაქვს რატო არ იციო და გამწითლდიო ხო ბრენდას უთხარი რომ ბრენდა მე უთხარი მე შრომობ იმისთვის რომ მოგეხმარო მუშაობ შენთვის ხო შენზე თუ როგორც არის ანუ შესაბამისად ამ ყველაფრისთვის დრო არ მაქვს მეთქი აქ თქო აქ რადიკალურად განსხვავებული ცხოვრებით ვცხოვრობ ვიდრე საქართველოში ძალიან საყვარელია, ძალიან თბილია, უამრავ ამბავს მიყვებოდა, ჩემს შვილებს ურეკავდა, სულ სათამაშობით ეთამაშებოდა, თვითონ არ ყავს შვილები და ძალიან თბილი და მოსიყვარულია ესე, როცა შვიდგარემოშია. ეს იყო ჩემი ერთ-ერთი თავგადასავალი ამერიკაში. ჩახვედი. მაშინ ბოდიში არ ვიცნობდით ჩვენ ერთმანეთს. მაგრამ ვიცნობდი. კი. თქვენ გიცნობთ. მართლა ბედნიერი ვარ რომ გაგიცანი თან ისეთ მომენტში გაგიცანი რომელიც არასოდეს არ გამავიწყდება ეს იყო მერაბ დვალიშვილის ბრძოლა მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ირაკლი რუსიას ბატონ ირაკლის იმისთვის რომ დაგვპატიშა ამ ბრძოლაზე მაკა მე ვნახე, როცა დაბრუნდი, დაგხვდი აეროპორტში და იქ ვნახე შენი 4 შვილი, 4 ანგელოზი, რომლებიც არ ჩერდებოდნენ. არ ჩერდებოდნენ და ვფიქრობ, რომ ნეტა მალე გამოვიდეს, რომ ბავშვები გაჩერდნენ. როგორი მოძრავები არიან, როგორ უძღვები? რთულია. რთულია, ხო? შარშანდელთან შედარებით შარშანურა რაღაცები ნახე და გავიგე რა უყვარდა წელს უკვე ის ყველაფერი შეცვლილია, გაიზარდნენ. ბიჭები სპორტსმენები არიან, ვარჯიშობენ, კიკბოქსინგზე, კლუბჯიგში არიან და ძალიან მერაბი ყავთ ძალიან დიდი მოტივატორი კიდევ ერთი. ყოველთვის როცა ლას-ვეგასში ვიკრიბებით, ძალიან კარგი ადამიანია და რო იცის, რომ ჩემი შვილიც ვარჯიშობს, აუცილებლად ელაპარაკება ტელეფონზე, აუცილებლად ამხნევებს, ვიდეოებს უწერს, დაბადების დღეებს ულოცავს და როგორ აღვიძებ შვილებს და როგორ აფხიზლებ. რა არის ეს? ეს არის მე ჩემი დამოკიდებულება მაქვს, რამდენი ხანია 2015-ში წავედი, პირველად აპრილში ხო. ალბათ არ მახსენდება დღე ძალიან ცუდად უნდა ვიყო, ან ძალიან დაღლილი, რომ ერთად იწყება ჩვენი დილა მშვიდობისა და ჩვენი ღამე მშვიდობისა ერთად. ესე ერთ დაძახებაზე ესმით და დგებიან. თუ თქვათ დედაჩემს ან დეიდაჩემს სჭირდებათ ბევრი, ჩემი ხმა ესმით ყველაფერი ვიცი. მივიდა სიმღერაზე, მივიდა ცეკვაზე, თუ ბავშვს ავიწყდება მოწერა მასწავლებლები დედას მიწერეთ უკვე იციან. ჩამოდიხარ, გამოხვედი აეროპორტში და დაინახე შენი შვილები.
აი რა შეგრძნება, აი რო ჩაეხუტე რა იყო? აი საოცარი ემოციაა. რამხელა არ ვიცი როგორი მოლოდინის შემდეგ მიუხედავად იმისა რომ მე არ ყოფილა ისე რომ 20 წელი არ მეენახოს თქვათ და 5 და 7 წელი, მაგრამ საოცარი ემოცია დედა რო დაიძახეს, როგორ მოვახერხე რომ არ წავიკეცი, არ ვიცი მართლა. იქ კი სხვა ოჯახის წევრებიც იყვნენ, მაგრამ ეს 4 თავი რო გამოიქცა და ჩამეხუტა ვერც წდები, იმდენი არიან და ყველას უნდა დედა, ყველას უნდა რომ მასთან დაწო, ყველას უნდა რომ სკოლაში წაიყვანო, სპორტზე წაიყვანო, ცეკვაზე, ინგლისურზე. ის ერთი საღამო მქონდა, კიდევ კარგი რომ შუქი არ იყო და მოახერხე რომ ცოტა დავისვენე და დილიდან ჩვეულებრივი რუტინა დაიწყო. ძალიან საყვარლები არიან. ჩემი ოცნება იყო ეგ. რომ ყოლოდა ბევრი შვილი, 3 მინდოდა, მაგრამ გადაჭარბებით გამომივიდა გეგმის შესრულება 4 არიან და ძალიან საყვარლები თან. ზუსტად ეგ მინდოდა, მე ჩემს ოცნებას ხელით შევეხე. ესენი არიან ჩემი შვილები. იცი რა, ჩემი პირველი კეთილგანწყობა შენს მიმართ. იცი სად იყო? არა. რაღაცას ვსაუბრობთ და მამაზე ამბობდი რაღაცას და მე აღმოჩნდა რომ მამა არ იყო შენი ბიოლოგიური მამა. ჩემი გამზრდელი მამა იყო, რომელიც ფოტოშორის ახალი წასული ვიყავი, საბუთებს ველოდებოდი, არ მქონდა ლეგალური სტატუსი, რა დაუბრუნებულიყავი, სულ რამდენიმე თვე დამჭირდა, 3 თვე ველოდებოდი, და ამ პერიოდში გარდამეცვალა მამა. მე ვამბობ ხოლმე, რომ თუ კი რამე სიკეთე არსებობს ჩემში, მებია ჩემის და ამ ადამიანის დამსახურება, ის სითბო. ქართველები ცოტა მძიმე ხალხი ვართ და მაინც მისი სითბო და სიყვარული მე არ ვიცი 30 წლის განმავლობაში მე არ მახსოვს. არასოდეს არ მიგრძნია თავი რაღაც ანგარიყულად. უდიდესი სიყვარული გვაჩუქა ყველას. ვერაფრით ვერ გამოვხატავდი სხვანაირად მადლიერებას ჩემს შვილს დავარქვი ზაზა. საპატივსაცემად მამაჩემის. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხატო და ჩემო ძვირფასო ადამიანებო, ჩემო საყვარელო მაყურებელო. ემიგრანტი დაბრუნდა სამშობლოში. ისრაელიდან ჩამოვიდა ერთი ახალგაზრდა ბიჭი, რომელიც დამკვიდრდა საქართველოში. ძალიან ნიჭიერი მომღერალი, მას ძალიან საინტერესო ცხოვრება აქვს გავლილი. ჩემი სტუმარი შლომო ელხარარ. მოგესალმები შლომო. მოგესალმებით გიაჯაჯ ბატონო ჯაჯანიძე ჩემთვის. როგორ ხართ? მე ვარ ბედნიერი და გახარებული. დღეს ხარ წარმატებული შემდგარი ადამიანი, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული ბავშვობა გქონდა. და მინდა ცხოვრების ის ეპიზოდი მომიყვე, როცა ბავშვობაში მამა წავიდა სახლიდან. ეს ჩემთვის არის ძალიან რთული ამბავია, იმიტომ რომ მე რომ ვიხავი 6 წლის. მე ვიცი რა არის მამა და დედა სახლში. და ჩემი რუტინა იყო მე რომ სკოლაში მოვედი სახლში. და მე ვცხოვრობდი იცი, იყო ახლა
დიდი სახლი, ვილა, ძალიან ლამაზი. მამა ჩემი მუშაობდა დაიმონდ, როგორია დაიმონდი? ბრილიანტი. მამა ჩემი მუშაობდა ბრილიანტი. და მქონდა ბევრი ფული ჩემი ოჯახი. და ვცხოვრდი ძალიან დიდი ლამაზი სახლი და ყველაფერი მქონდა, რა მინდა და რა არ მინდა. ყოველ დღე 5 საათი საღამოს მე ვიხავი გარეთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მამა მოდის სახლში და მე და ჩემი მამა ასე ვითამაშო, ვიმღეროთ, მამა ჩემი პიანინო იცი და ასე იყო, რომ ერთი დღე მე მოვარ სახლში, სკოლაში მერე და დედა ჩემი აცვია ყველაფერი შავი. და მე ვთქვი რა ხდება? დედა ჩემი სახე იყო ძალიანაც ცხენი. თიროდა. არ ლაპარაკო, საერთოდ არაფერი. და მე ვიცი რომ 5 საათი და მამა ჩემი უნდა ახლა იყო სახლში. მე ასე კიბეზე ვარ სახლში და სადა მამა? სადა მამა? უკვე 6 უკვე 7 და მე მახსოვს ეს როგორც იყო გუშინ. დედა ჩემი მოვიდა ასე შლომო მოდი სახლში. და მეთქი არა. მამა ახლა უნდა მე და მამა ჩემი ახლა მოვიდეს და მოდი სახლში დღეს მამა არ იქნება. და მეთქი რატომ არ იქნება? რა ხდება? კარგად არის? ყველაფერი კარგად, დღეს არ იქნება. და ასე იყო 2 წელი. მე ასე სკოლაში მერე მზის და ველოდები მამა ჩემი სად არის? და მამა ჩემი არ იყო. რა მოხდა? მე მახსოვს ერთი პარასკევი. პარასკევი ებრაელისთვის არის ასეთი ლამაზი საღამოს, რომელიც ყველა ოჯახი არის ერთად მაგიდაზე და გვაქვს ვახშამო ერთად, იმიტომ რომ არის პარასკევი. და მე მახსოვს ერთი პარასკევი, რომ მამა ჩემი იყო სახლში და იყო ერთი კალი. და ეს კალი იყო მამა ჩემი მდივანი. მე ხო ვიხავი ძალიან პატარა, მაგრამ მე მახსოვს ყველაფერი. მამა ჩემი ასე იყო სახლში და ლაპარაკობდა და ჩემი ლაპარაკობს კალი და იყო ძალიან ახლოს. და რომ დამთავრდა ეს ვახშამი, მამა ჩემი თქვა დედა ჩემი რომ всё. მე არ მინდა აქ ცხოვრობ. და დედა ჩემი თქვა რატომ რა ხდება? იმიტომ რომ ყველაფერი იყო კარგი. და მამა ჩემი აირე ჯანტები და ყველაფერი და წავიდა და აქამდე არ მოვიდა. მე ველოდები ასეთი ბევრი ხანი და იყო მომენტი 2 წლის მერე. იყო მომენტი მე რომ არ შემეძლია ცხოვრობ ჩემი სახლი. და მე ლაპარაკობდი დედა ჩემი და მეთქი მე არ შემეძლია აქ ვცხოვრობ. მე მივდივარ ჩემი ბაბუა და ბებია. და მე ვცხოვრობდი ბაბუა და ბებია 7 წელი. მამა არ კითხულობდა? არა. არ დგნახულობდა? არა. მამა თავიდან იყო ტელეფონზე მარტო. ღამემშვიდობისა, თბილი ძილი, ასეთი რაღაცა და ნელ-ნელა დაკარგა. და რომ მე ვიხავი უკვე 13 წლის, მე ვიცოდი ასე იყო ლაპარაკობ ჩემი ოჯახი, რომ მამა ჩემი ახლა იქნება ახალი ცოლი. აჰა. და მე ჩემი გული გაფუჭდა. ჩემი გული იყო ასე. მამა ჩემი არის ორთოდოქსი, რაბაი, რომ არის ასე ქუდი და ასეთი თმა და ასეთი ძვერი და იყო არის ახლოს ღმერთო. და ახლა მამა ჩემი ოჯახი არის ორთოდოქსი. ყველა ჩემი ძმა და და რომელიც არის
მამა ჩემის მხარე ყველგან არის ორთოდოქსი, უკვე არის და რომ ვიხავი 16 წლის. მამა ჩემი იცოდა რომ მე არ ვარ ორთოდოქსი და მე არ მინდა ეს ცხოვრება. მე ვიხავი ძალიან დიპრესიაში და იყო მომენტი რომ მამა ჩემი ლაპარაკობ დედა ჩემი და თქვა მე მინდა რა არის კარგი ცხოვრება და არის სიმართლე და მე მინდა რომ შლომო იქნება ორთოდოქსი და დედა ჩემი თქვა მაგრამ შლომო არ უნდა ესე იგი თუ შლომო არ უნდა აღარც მე არა იყოს ასე გარეთ ქუჩაში იმიტომ რომ თუ იქნება ქუჩაში ესე იგი შეიძლება რომ იცი რომ ორთოდოქსი ცხოვრება არის უკეთესია და მე ვცხოვრდი ქუჩაში. ქუჩაში ცხოვრობდი? დიახ. ჩემი ცხოვრება იყო მანქანაში. მე ჩემი ძილი იყო მანქანაში და ეს მანქანა იყო თელ-ავივში. არის ერთი მოლი, დიდი მოლი და არის ეზო ქვემოთ. და მე ვიხავი ამ ეზოში ქვემოთ და ყოველ დილით მე ვიხავი მოლში და ეს ჩემი სახე ახლა დაბანე და კვილი და ადგილები ასე რესტორანტი რომელიც მე მინდა მუშაობ, იმიტომ რომ მე მინდა საჭმელი და მე მინდა ცოტა ფული. მე ცხოვრდი მანქანაში, მქონდა ერთი ვიდეო, არ იყო ეს სმარტფონი. ესე იგი მე მქონდა ასე პატარა კამერა და მე მქონდა ვიდეო, რომ მე ლაპარაკობ დედა ჩემი და მამა ჩემი, რომელიც მე ამბობს, რომ მე არ მინდა ეს ცხოვრება. და თუ რაღაცა მოხდა და ვინმე ნახე ეს ვიდეო და მე უკვე არ შენ ჩაწერე? ხო. და მე უკვე არ ვარ სამხაროში. იცოდე რომ ეს სამხარო იყო ზედმეტი ჩემთვის. იმიტომ რომ მე არ მინდოდა ეს ორთოდოქსი. იმიტომ რომ მამა ჩემი იყო ჩემი ცხოვრებაში და მე არ იყო. დედა რას ამბობდა? ეს იყო ძალიან რთული დედა ჩემი, ეს ამბავია. ლაპარაკობ ტელეფონზე, იტირა. იყო ერთი დღე და მე დაურეკე დედა ჩემი და მეთქი დედა გთხოვ. მე ძალიან ცუდად ვარ. რომ იყო ეს ალო, დედა ჩემი ხმა. მე ეგრევე всё მე ვიტირე და მეთქი დედა ძალიან ცუდად ვარ. სახში მინდა და მე მახსოვს ეს მომენტი რომ დედა ჩემი თქვა კაი მოდი სახში. მე ვიხავი როგორც ახლა 69 კილო 70 კილო მაგრამ ეს 9 თვე მე უკვე ვიხავი 45 კილო და რომ მე მოვედი გარეთ მანქანაში დედა ჩემი ასე იყო და ეგრევე მე და დედა ჩემი ვიტირე და ეს რა არის და ერთი სიტყვა მეთქი დედა რატომ ხო იცი რომ მიყვარ ხარ ხო იცი მე ორთოდოქსი და ასეთი ცხოვრება მე არ შემეძლია და დარჩი სახლში ხო და ერთი დღე მე და დედა ჩემი გარეთ პარკი არის მე ჩემი ლაპარაკობ ასე იყო კარგი დღე მზე და არის ერთი ლამაზი ბავშვი ლურჯი თვალები ბავშვი და მე გგავდა ხო და მე ამბობს რა ლამაზი ბავშვი დედა და დედა ჩემი ასე მეთქი რა ხდება რატომ კომფორტული არ ხარ რა ხდება და დედა ჩემი თქვა შლომო იცი ეს ბავშვი ქვია მოშე ეს არის შენი ძმა რას მეუბნები ეგ არ ვიცოდი ეგ ისტორია შოკში ვიხავ იმიტომ რომ გრძნობდი ხო თქვენ იცი რა არის ენერგია კი მე ვგრძნობდი რომ რაღაცა არის
და ეს იყო ჩემი ძმა, რომელიც მე პირველ ხანის მე ვნახე, რომ არის პატარა ძმა და მეთქი ეს ქალი ვინ არის? ეს არის მამა შენი ცოლი. მიესალმეთ ერთად. არა. ეხლა გააქვს მამასთან კონტაქტი? უფრო არა ვიდრე კი. აპატიე? იცი რა, მე მახსოვს ერთი მე და მამა ჩემი ლაპარაკობ ტელეფონზე და იყო ცოტა ჭკუები. და მეთქი ასეთი რაღაცა. მამა, ჩემი ცხოვრებაში მე არ ვისავლე არაფერი თქვენთან. ერთი კი. და ეს ერთი ეს როგორ მე არ ვიქნებით მამა, ჩემი შვილი. როგორი მამა არ ვიქნები ჩემი შვილი. და მე მახსოვს როგორ მამა ჩემი ვიდირა. კი. აპატიე. იმიტომ რომ ეს არის მამა ჩემი. მამა ჩემის გარეშე მე არ ვიქნები დაკა. მოდი ეხლა მიმართე მამას. აბა. მამა. ani ხოზაღა მე ახლა ბრუნდები იმ დროში, როცა 6 წლის ვიყავი. სახლში ვარ, კიბეზე ვზივარ და გელოდები. ყოველ დღე გელი, მაგრამ შენ არ მოდიხარ. იმდენჯერ დამჭირდი. მეგონა შენს გჭირდებოდი. სულ მინდოდა ჩემს გვერდით ყოფილიყავი, მაგრამ არ იყავი. მე დედამ გამზარდა უშენოდ. ახლა დიდი ვარ. მე გაპატიებ იმ დროს, როცა ერთად არ ვიყავით. მინდა რომ ყველაზე ბედნიერი იყო. მე შენი სისხლი ვარ. მე შენ ძალიან მიყვარხარ, მამა. მე არ მესმოდა რას ეუბნებოდი მამას, მაგრამ ჩემმა გულმა გაიგო. მე მიხარია რომ დაამარცხე აი ეს აგრესია, რაც შენში იყო. ის წყენა რაც შენში იყო და მე გისურვებ რომ ბედნიერი იყო. შლომო, მე ვიცი რომ გაქვს სიმღერა მამაზე, რომლის ლექსის და მუსიკის ავტორი გახლავს ცირაბზიშვილი. და მოდი მაყურებელს ვაჩუქოთ ეს სიმღერა მამაზე. მაშინაც თოვდა იქნება ახლაც თოვს გახინულ ზღაპარს ნეტავ რაღა გატბობს იქნება მაშინაც ვიმდა წრემლითი როდაცა იქნება მიხმობდი მე კი ვეღარ გამაგონე ხმარ Matira pikma ushenoba gamando Sheni monatreba moeriasus Vitsi da brundeba Guli archundeba Ushenod artsemrereba მოგიგონებ თავიდა იმ ლამაზის ღაფრიდა მეს წემლიანი მონატრება გულმა გამანდო გაჩერებს სევდა დროს შენზე ფიქრებს დათოს არ დაგივიწყებ არასდროს ძალიან მენატრები მინდა იცოდე ამა
სიმღერება გულს მოგიგონებ დავიდან იმ ლამაზის ზღაპრიდან მე ზევლიანი მონათრება გულმა გამანდა გაჩერებ სევდა დროს შენზე ფიქრებს დათოს არ დაგივიწყებ არასდროს არ დაგივიწყებ